ციხეში მომიწია 6 წელი 11 თვე და ერთი კვირის გატარება. ნახევარი თუ არა ნახევრის ნახევარი საქართველოც იჯდა ციხეში და ციხეში ვიყავი თქო, ცუდი იყო ძალიან, მაგრამ გაცილებით ცუდია იმის ფაქტი, რომ მე დღეს მამა აღარ მყავს და ყველაზე ძალიან რაც მაწუხებს ამ ამბიდან, მამაჩემი თუ იმას ვერ პატიობდა თავის თავს, რომ თავის ფეხით მიმიყვანა პოლიციაში და შემდეგ უკვე სახელმწიფო როგორ დამიპირისპირდა, მე როგორ ვაპატიო ჩემ თავს, რომ ჩემი რაღაც გაუაზრებელი მოქმედებით დღეს ამ ყველაფერს მოყვა ის, რომ მამა აღარ მყავს და 47 წლის კაცი, რომელიც ჯანღონი სავსე იყო, ციხის ტუალეტში გაგუდე სრული პასუხისმგებლობით ვიძახი ქალბატონო თეა და კომისიის წევრებო, რომ მე ერთი წამით რომ მქონდეს იმის ეჭვი, რომ მამაჩემს დენმა დაარტყა და არც მე არ მინდა იმ ჯვარი თვია, რომ მთელი ცხოვრება, რომ ვიღაცა მამა მომიკლა მე. აი ერთი წამით რომ მე ეჭვი მეპარებოდეს იმაში, რომ როგორც მამაჩემი ტუალეტში დაგდებულიყავთ, რომ მას დენმა დაარტყა, მე დღეს აქ არ ვიქნებოდი და ჩემი 7 წელიც არაფერი არ არის ციხეში ნაჯდომი, იმასთან შედარებით მე რომ მამა ცოცხალი მყოლოდა რა.